რამდენად იცნობს მოსახლეობა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს? ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც პოლიტიკური საკითხების მიმართ განაცხენებულია და კომენტარის გაკეთებისგანაც თავს იკავებს. ამბობენ, რომ ნაკლებად ინფორმირებულები არიან. Არ შეხვედრი ვარ. არის ისო ვარცეს მაგის ვიდეო. და ანუ მათ პროგრამას. თი არ გას არ ვიცნო მე რა თმინა შე. ვიარ ისო ვარცეს. ამი გასვი გეძვი. არ შემეგიქრო ინტერვიუ შე მომს. და მათ პროგრამას. რიცი ძე. აი მაგენი მაჟორიტარი გარა მაგენი ერთეთი არ უნდა გიიდინა არ მინდა არ ვიცი ერთეთია რაც პრო იგი არ ვიცია მე არაფერი არ ვიცი იმ ადამიანების ჯგუფი კი, რომლებისთვისაც მომავალი მაჟორიტარობის კანდიდატების საარჩევნო პროგრამა მისაღები და მოსაწონია ძალიან ცირე იყო უზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატი Вічно хеч. Очі даверу. Куртаніц. Куртаніце меткін. Куіркуелі аж вазлев хмас. Ти вічно. А віз конкретно то вітхат, магалітат. Мажордані депутати аріс. Чи хогі дихо аріс. Ті. Його чон та софельчі амосулі. Його до голафері гаргат хмад ахла. Танарчені рявіті расі дамс. Гуріс регіонші депутатів сколас вітно швіло. Вічно пасе маграм. ჩვენი დეპუტატი არის მე მაგალითად ჩემს მასში მართველ პარტიას ვაძლევ ხმას ფესვები რომ არა ახალი ე იგი მინდა ვიცინით ვიცინით და ანუ რა მოგწონთ ამ მათი პროგრამა ახალი ალბათ რაცხა და ახალი იქნება რაცხა ამან ნიგისი და უფრო მეტად არა ჩემმა ინტუიცია ჩემმა რომ ყოველთვის ახალი რაცხა კაია მოსახლეობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე საკუთარ არჩევანს 31 ოქტომბერს გააკეთებს.